ბრიტანული კუთხე ინგლისური ენის ცენტრი ვაკის პარკში. ინგლისურ ენაზე მოსაუბრეთა კავშირმა, რომელიც 64 ქვეყანაში არსებობს, დააარსა ინგლისური ენის ცენტრი, ბრიტანული კუთხე. ეს არის ადგილი, სადაც სტუდენტები ინგლისურ ენასთან ერთად ბრიტანულ კულტურასა და ტრადიციებს ეცნობიან. ბრიტანული კუთხე გთავაზობთ მრავალფეროვან პროგრამებს, მათ შორის ზოგადი ინგლისური ენის კურსებს ყველა ასაკისთვის. საკვირაო სკოლას ბავშვებისთვის. ასევე საჯარო მეტყველების, დრამის, ხელოვნების ისტორიისა და ფოტოგრაფიის კურსებს. ბრიტანული კუთხე გაძლევთ საშუალებას სწავლა გააგრძელოთ ინგლისის საერთაშორისო კოლეჯებში. მოგძანდით ბრიტანულ კუთხეში, ისწავლეთ ინგლისური, რადგანაც თქვენი წარმატება იწყება. Pivot Point-ის აკადემიას 50 წლიანი გამოცდილება აქვს. საქართველოში Pivot Point-ის სილამაზის საერთაშორისო აკადემია ერთი წელი არსებობს და აქტიურად ამზადებს კვალიფიცირებულ კადრებს. გაცემული საერთაშორისო დიპლომი შესაძლებლობას გაძლევთ დასაქმდეთ მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში. მოგესალმებით. თქვენ უყურებთ გადაცემას ბავშვები მუზეუმში. მე კი მისი წამყვანი დანიელა ბეშკენაძე ვარ. დღეს წაშხულში ვიმოგზავრებთ და მოუსმენთ ულამაზესის გალბატონის ბაბო დადიანის ისტორიას. გამარჯობა. დღეს ჩვენ ძალიან საინტერესო ადგილას ვართ. და ნამდვილად. ეს ნივთები ბაბუ დადიანს ეკუთვნოდა. ყველა ადამიანს აქვს თავისი სამყარო, განსაკუთრებული სამყარო და თქვენ მე მგონი ახლა რაღაც განსაკუთრებულ გარემოში და განსაკუთრებულ სამყაროში მოხვდით. ეს არის ქალბატონ ბაბო დადიანის მემკვიდრეობა. აი ბაბო დადიანი ვინ იყო? ქართ რომ არ იცის ადამიანმა და აუხსნა ვინ იყო. ქალბატონ ბაბო დადიანს აქვს თავად ძალიან საინტერესო ბიოგრაფია. ეს მისი ბიოგრაფია გადის ჩვენი ეპოქის ყველაზე მტკივნეულ წლებზე, ყველაზე მტკივნეულ თარიღებს უკავშირდება. ეს არის ემიგრაციის წლები, საქართველოს ოკუპაცია, გადასახლებები, უახლესი ისტორიის ყველაზე რთული თარიღები მასთან და მის ბიოგრაფიასთან არის დაკავშირებული. ქალბატონი ბაბო გახდათ არაერთგზის გადასახლებული. რატომ? ის იყო ძალიან ცნობილი ოჯახის შთამომავალი. დედის მხრიდან შეკუთნოდა შარვაშიძეთა ძალიან ცნობილ გვარს. მიხეილ შერვაშიძე ქალბატონ ბაბოს ბაბუა. ქალბატონი თათული არის ჩვენთან დღეს სტუმრად, პატივი დაგდო და მობძანდა ქალბატონმა თათული. ქალბატონი თათული არის ქალბატონ ბაბოს ქალიშვილი, რომელიც ქალბატონ ბაბოს ხოთაშორის გადასახლებაშიც თან ახლდა და ის წლები, საშინელი წლები ყაზახეთში გადასახლებით თავის თავზე გადაიტანა სრულიად ბავშვმა. ქალბატონ ბაბოს ჰქონდა ოჯახში არაჩვეულებრივი რელიკვიები. ეს ქართული არისტოკრატიის სრულიად უნიკალური ფოტოები, ფოტოდედნები და ამასთან დაკავშირებული ჩანაწერები, ხელნაწერები, ნივთები. ქალბატონმა ბაბომ, რომელსაც გადაუსახლეს და დაუხრიტეს
მისი უსაყვარლესი მეუღლე. დაუხრიტეს ბაბუა, გადაუსახლეს ბიძები. ეს ფოტოები, ეს რელიკვიები მან შეინახა ეს ყველაფერი და როდესაც თავად ქალბატონი ბაბოც გადაასახლეს უდიდესი რისკის ფასად, აი ეს რელიკვიები ჩადო ლების პირში და ორ გადასახლებაში თან ატარა, რომ ეს საქართველოს ისტორიას არ დაკარგოდა. ქალბატონო თათული, თქვენ გადასახლებაში ბრძანდებოდით ქალბატონ ბაბოსთან ერთად. მაშინ თქვენ და თქვენი ძმა პატარები იყავით. აი როგორ გახსოვთ ეს ამბავი, ეს უმძიმესი წლები თქვენ ცხოვრებაში? ძალიან ნათლად მახსოვს ფათაშორეს. ესე რომ თითქოს გუშინ მოხდა, მიუხედავად იმისა, რომ პატარა ვიყავი ახლა ჩვენ გადაგვასახლეს, პირველი გადასახლება სარადოში რომ გადაგვასახლეს. არა, ნათლად მახსოვს დღიდან მამა ჩემის დაპატიმრებისა. მერე მამა გამოუშვეს, მაგრამ არ მიცეს უფლება. ისიც ჩვენ ვიყავით პირველი გადასახლება, ასე ვთქვათ, სპეციალური გადასახლება, სპეცპირისიდენციაზე ვარის, რომელსაც არ ჰქონდა უფლება საქართველოში ცხოვრების. და ორი ქალაქი შეთავაზეს მამა, სარატოვი და ვორონეჟი. მამა ჩემმა სარატოვი არჩია, ვოლგისპირეთში. საშინელი პირობები იყო, იცით, ყოველი დღე მახსოვს, აი სკოლაც მახსოვს, მეზობლებიც მახსოვს. როგორია შვილის თვალით დანახული დედა? მოგვიყვებით ბაბას შემსახებ. მე მგონია ყველა შვილისთვის, ყველასთვის, დედა არის ყველაზე უკეთესი მსოფლიოში, ყველაზე ლამაზი და ყველაზე კარგი. ცხენია ახლა დედაზე ლაპარაკი, მაგრამ ახლა რომ ვფიქრებდი, ანალიზს ვაკეთებ, საიდან ყოფნიდა დედას ამდენი თანში ეკავება? ყოველთვის გაღიმებული იყო, ყოველთვის დავარცხნილი იყო. და წარმოვიდგინეთ, რომ იქაც კი სარატოვში ამ პირობებში მამა ჩემის მოსვლის წინ დაგვიძახებდა მე და ჩემ ძმას, თუ მაგალითად ციგაობდით ან ზაფხულში იქ რაღაც ქალაქის გარეთ იყო ტრამვაით აგარაკები და ნუ იქ ერთ დაგვიძახებდა, მოგვაწესრიგებდა, მე დავარცხინდა, კაბას გამომიცვი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თათული. არაფრის, გენაცვა. ქალბატონო ნინა, შეგიძლიათ დამეთვალიერებინით ეს ნივთები, რომელიც კედელზეა და აქ. ხო, მითხარი დანიელა, შენ ძველი ფოტოები გაქვს სახლში? ვინ აგროვებს ძველ ფოტოებს? ბაბუა, ხო, თავისი დედის და მამის და ბებიების და ბაბუების და განსაკუთრებით უფრთხილდება ალბათ. ხო, ძალიან კარგი ტრადიცია ქონიათ ოჯახში. ამიტომ შენ კარგად გაიგებ მე რასაც გეტყვი. აბა, წამოდი. აი ეს პორტრეტი არის თავისთავად უკვე რელიკვია, ჯერ უკვე ორი საუკუნის წინანდელია. ეს არის ფერწერული პორტრეტი მიხეილ შერვაშიძის. მიხეილ შერვაშიძე ეს იყო აფხაზეთის უკანასკნელი მთავარი. ვისი უშუალო შთამომავალი დედის მხრიდან არის ბაბო დადიანი. აი ეს არის შერვაშიძეების ღერბი. აი ყველა საგვარეულოს ხო აქვს თავისი ღერბი და ეს არის ღერბი. ეს არის ფოტო უკვე მიხეილ შერვაშიძის. ეს არის გიორგი შერვაშიძე, მიხეილის ვაჟი, ისე იგი ქალბატონ ბაბოს ბაბუა, რომელიც იყო მწერალი, დრამატურგი, საზოგადო მოღვაწე და ძალიან ბევრი საინტერესო ისტორია მის სახელთან დაკავშირებული და მის შემოქმედებასთან. აი ლოცვანი ქალბატონ, უკვე ძველი ლოცვანი, ეს ძველი წიგნები. აი ეს ჯვარი, სამაჯური, ეს ყველაფერი ქალბატონ ბაბოსი. აბა, რა უდევს ქალბატონ ბაბოს თავის კარადაში, ნახოთ. დიაბა. აბა, მას გახსნი, შეგვიძლია, იცი როგორი ხსნება ესა?
აბა თუ გახსნი? აბა გახსენი? აი, აი, შეგძლებია. აი ეს არის პენსნე ინდივიდუალი. ეხლა მე გაჩვენებ. ეს არის სუნამო 5. იგი მეოცე საუკუნის დასაწყისში, აი როდის დაახლო 100 წლის წინ. იყო ესეთი ქართველი ემიგრანტი, პრინც მაჩაბელი, რომელსაც ჰქონდა თავისი პარფიუმერიის დიდი ქარხანა და ამზადებდა ძალიან ცნობილ სუნამოებს, რომელიც ფრანგ ქალებს ძალიან მოწონდათ და ევროპაში ძალიან ცნობილი იყო. ეგრე მონოგრამა მისი მაჩაბლის პრინცი მაჩაბელის მონოგრამით. და ეს იყო ასევე ახლობელი ქალბატონ ბაბოს ოჯახის და ახლა ეს შემორჩა ეს სუნამოს. ეს არის ბოთლი, ნახე რა ხელა ბოთლები იყო მაშინ სუნამოსი, ახლა გავხსენეთ. ესე ნახე სურნელი კიდევ აქვს შენარჩუნებული. არა, რასაოცარია, არა ესე იგი რა სურნელი უნდა ქონოდა, რომ ამდენი ხანი ინარჩუნებს. იცანი ალბათ საქართველოს პატრიარქი და ქალბატონი ბაბო. ეს სიონშია გადაღებული ეს ფოტო. აი ქალბატონ ბაბოს მაშინ გადასცეს აი ეს ჯილდო. ოღორე? აი ეს პატრიარქის ჯილდო. როგორც განსაკუთრებულ ერთგულ მრევლს. ძალიან ღრმად მოწმუნე პიროვნება იყო. შეიძლება სწორედ ეს მისი ღრმად მოწმუნეობა არის ის, რამაც მის სამხელა ძალა და ამდენი ტკივილები გადაატანია. და მაინც რომ შეძლო ცხოვრების არაერთგზის თავიდან დაწყება და ეთქვა ის, რომ მე ვარ ბედნიერი. დღეისათვის სულ ეს იყო. მოგწერეთ ჩვენს Facebook-ის გვერდზე ბავშვების მუზეუმში. ეს იყო გადაცემა ბავშვების მუზეუმში. მე კი მისი წამყვანი დანიელა ბეშკენაძე ვარ. ნახვამდის. ბრიტანული კუთხე ინგლისური ენის ცენტრი ვაგის პარკში. ინგლისურ ენაზე მოსაუბრეთა კავშირმა, რომელიც 64 ქვეყანაში არსებობს, დააარსა ინგლისური ენის ცენტრი ბრიტანული კუთხე. ეს არის ადგილი, სადაც სტუდენტები ინგლისურ ენასთან ერთად ბრიტანულ კულტურასა და ტრადიციებს ეცნობიან. ბრიტანული კუთხე გთავაზობთ მრავალფეროვან პროგრამებს, მათ შორის ზოგადი ინგლისური ენის კურსებს ყველა ასაკისთვის. საკვირაო სკოლას ბავშვებისთვის. ასევე საჯარო მეტყველების, დრამის, ხელოვნების ისტორიისა და ფოტოგრაფიის კურსებს. ბრიტანული კუთხე გაძლევს საშუალებას სწავლა გააგრძელოთ ინგლისის საერთაშორისო კოლეჯებში. მოგწანდით ბრიტანულ კუთხეში, ისწავლეთ ინგლისური, რადგანაც თქვენი წარმატება იწყება აქ.